საღამო მშვიდობის, დღეს სამშაბათია და თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს გადაცემა არტ ექსპერტი. Მე ხათუნა მანაგაძე ვარ და ჩვენი გადაცემის თემა, როგორც ყოველთვის, ხელოვნების სფეროში მიმდინარე საინტერესო საკითხები გახლავთ. Აქვე შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის ნახვა შეგიძლიათ აჯარის ტელევიზიის Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ მოგწეროთ შეკითხვების სურვილები, ჩვენ სიამოვნებით შევასრულებთ თქვენს თხოვნას და გიპასუხებთ თქვენთვის საინტერესო შეკითხვებზე. Სანამ გადაცემის პირველ სტურმას წარმოგიდგენთ, მინდა გაცნობოთ, რომ გუშინ გარდაიცვალა ქართველი კომპოზიტორი ნოდარ მამისაშვილი, რომელმაც მთელი ეპოქა შექმნა ქართულ მუსიკალურ სივრცეში. Მის შემოქმედებას და მის სამეცნიერო ნაღვაც ალბათ მომავალი დააფასებს, იმიტომ რომ ის ძალიან უსწრებდა დროს და მისი აღქმა მის თანამედროვე ცოტა უჭირდა კიდეც. Ალბათ ბევრს ახსოვს 90-იან წლებში ჩატარებული მისი მრავალსაათიანი ლექციები, რომელშიც იმდენად განუზომელი ცოდნა მოდიოდა, რომ მისი აღქმა მართლა ძალიან გვიჭირდა. Ასე რომ ბატონი ნოდარი ჩვენთან ერთად აღარ არის და მის შესახებ ეხა მოგვითხრობს ანა ვაშაღმაძე. ნოდარ მამისაშვილი, კომპოზიტორი, პედაგოგი, ათეულობით სამეცნიერო ნაშრომისა და პუბლიკაციის ავტორი. დაიბადა 1930 წლის 15 დეკემბერს თბილისში, წარმოშობით ფშავიდან. ეს რელიგიური ხელოვნება, რელიგიური მუსიკა, მისი წარმომავლობა კლიენტად არ დამოკიდებული წარმოდგენებს. რა წარმოდგენები ჰქონდა ამა თუ იმ ხალხს. შემდგომ ეს უფრო ღრმავდება და რწმენით, ასე ვთქვათ, სიღრმეებს იძენს, ქმნის თავის დოკუმენტაციას და ასე შემდგომ. მაგრამ პირველად მისი ფორმა მომდინარეობს წარმოდგენებიდან. ნოდარ მამისაშვილმა მსოფლიოში პირველად შექმნა 9 საეკლესიო ზარის რეზონანსული განაწილების აკუსტიკური სქემა, რომლის მიხედვითაც წმინდა სამების ტაძარში ზარების სამრეკლო სივრცეში განაწილდა, რაც მნიშვნელოვანია ქართული სამგალობლო ჰარმონიიდან მან გამოყო ძირითადი ფუძე, ტონები და გადაიტანა 9 ზარის ხმოვანებაში. მე როდესაც ზარი გავაკეთე, ამ ზარზე გავითვალისწინე ქართული სპილენძის საოცარი თვისები. რამხელა უნდა ყოფილიყო თვითონ ზარის და სარტყმელი, აი ეს ბურთულა, რომელიც ერთვის, და როგორი უნდა ყოფილიყო მისი კედლების სისქეები. მარა მარტო ეგ არა, როგორი უნდა ყოფილიყო ჩამოსაკიდი და რა ადგილას უნდა ეტრიალა ამ ჩაქუჩს. გათვლა გავაკეთე დაახლოებით, რო გითხრათ, ნუ რამის 59 ვარიანტიანი. Როგორც კომპოზიტორი მრავალ ჟანრს შეეხო. იგი ავტორია საბავშვო ოპერის ბაქია ბაჭია, 7 სიმფონიის, ნაწარმოებების სიმფონიური და კამერული ორკესტრებისთვის. დაწერილი აქვს მუსიკა დრამატული სპექტაკლებისა და მხატვრული ფილმებისათვის. მე გავაკეთე ასეთი საინტერესო, ჩემს აზრით, დეტალი. სხვადასხვა ქვეყნების ღამის ჩიტების გალობა ჩავწერე. თქვენ ვერ წარმოიდგენთ ეს რა ტრაგედია. აი ამ ღამეს თავისი თურმე ხმოვანება ჰქონი და აი ჩემს მაგნიტოფონურ გარდასაყვებში მიმახსენე უნიკალურ ხმოვანებათა შეფარდებებს. გარდაიცვალა 2022 წლის 10 იანვარს, 91 წლის ასაკში. შეგახსენებთ ბატონ ნოდარ მამისაშვილს 13 იანვარს 14 საათზე კონსერვატორიის დიდი საკონცერტო დარბაზის ფოიედან გამოასვენებენ. ახლა კი ვრუნდებით გადაცემის ძირითად თემებთან. როგორც ვიცით, 2022 წელი ახლახან დადგა და ეს არის პერიოდი, როცა ხდება ძველი შეჯამება და ახალი გეგმების დასახვა. ამ საკითხზე ვისაუბრებთ აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრთან, ქალბატონ მაია ხაჯიშვილთან. დიდი მადლობა, ქალბატონ მაია, გილოცავთ პირველ რიგში 2022 წლის დადგომას და გისურვებთ ყველაფერი ის, რაც არ იყო სასურველი, დარჩეს 2021-ში.
მადლობა მოწვევისთვის. მეც მოგილოცავ ჩობა ახალწელს, მივილოცავ ჩვენს მაყურებელს, ჯანმრთელობას წარმატებებს და ბევრ საინტერესო შემოქმედებით სიახლეს ვუსურვებ. ხო, სწორედ ამიტომ აღნიშნე ყველაფერი ცუდი, იმიტომ რომ ძალიან რთული წელი იდგა ყველა იმ სფეროსთვის, სამინისტროს სახელწოდება რომ დავასახელე, აი განათლება, კულტურა და სპორტი ყველაზე რთულ პირობებში აღმოჩნდა. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ერთ სეგმენტზე, კულტურაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ 2021 წლის განმავლობაში პრაქტიკულად გადაიდო, ან საერთოდ არ ჩატარდა, ჩავარდა, ძალიან ბევრი გეგმა გახდა დარჩა განუხორციელებელი, თუმცა თუ გადავხედავთ ესე ზედაპირულადაც, თვალს ბევრი მნიშვნელოვანი მოვლენა მაინც მოხერხდა და რეალიზება მოხდა ძალიან ბევრი საინტერესო პროექტის. მადლობა ასეთ შეფასებისთვის. მართლაც ყველაზე მოწყვლადი აღმოჩნდა განათლების, კულტურის და სპორტის სფეროები ამ პანდემიით გამოწვეული პრობლემების მიმართ და ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ 2020-ში შევიძინეთ, ის სამუშაოები, რომლებსაც ჩვენ არა სცენაზე, მაგრამ ვატარებით სცენის მიღმა ჩვენს ხელოვნების წარმოადგენთან ერთად 21-ში ამ გამოცდილება მოხდა, შესაძლებლობა რომ ცოტათი უფრო მეტად აქტიურები ყოფილიყავით და ნამდვილად ბევრი სიახლე გაგვეწია ალბათ. ცოტა რისკიც, თუმცა აქვე მინდა ვთქვა რომ არც ერთი შიდა გავრცელება, არც ერთი შიდა ასე ვთქვათ პანდემიის გადადება არ გქონია არც სახელოვნებო სკოლებში, არც სახელოვნებო დაწესებულებებში, რაც ნამდვილად მიღწევა ამ რთულ ვითარებაში. მე იმეც გამოვთქვა, რომ ასევე გავაგრძელებთ ამ წელს და კიდევ უფრო მეტ საინტერესო პროექტებს შევთავაზებთ. თუმცა ამის გარეშე გავაგრძელოთ იქნებ. ხო, ნუ დასაწყისი ჯერჯერობით ცოტა რთული გვაქვს და მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო ყველას, რომ რეგულაციები დავიცვათ, ისევ ვაქცინაციის პროცესში აქტიური ჩართვა გავაგრძელოთ, იმისთვის რომ ჩვენ გქონდეს უფრო მშვიდი და საინტერესო ზაფხული და შემოდგომა. ამისთვის სამზადისი ბუნებრივი ერთად უნდა ჩავატარო თითოეულმა წარმომადგენელმა ჩვენი სფეროების. რაც შეეხება 2021 წელს, ვიტყოდი რომ ჩვენი რეგიონისთვის თავისი გამოწვევებით, მაგრამ ამავდროულად ბევრი სიახლით იყო ნამდვილად ხელოვნების სფერო წარმოდგენილი და მნიშვნელოვანია, რომ ეს ეხებოდა ხელოვნების სფეროს ყველა მიმართულებას, ყველა რგოლს და არ იყო რომელიმე სფერო ან რგოლი, რომელსაც შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაცა ცოტა მეტად იყო ჩავარდნილი ან დაპაუზებული. პირიქით 300-ზე მეტი ღონისძიება გამართა უშუალოდ სამინისტროს დაფინანსებით ჩვენს რეგიონში და მნიშვნელოვანია, რომ აქ იგულისხმება ასევე ფესტივალები, რომელთა რაოდენობა 2021 წელს შეიძლება ითქვას იყო მაქსიმალური, იმიტომ რომ 11-ზე მეტი ფესტივალი უშუალოდ სამინისტროს დაფინანსებით და გარდა ამისა სხვა თავისუფალი პროექტები, რომელიც განხორციელდა, სადაც იყო 3000-ზე მეტი ადამიანი ჩართული ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები, ეს იყო მათთვის ერთი მხრივ რეალიზების საშუალება, მეორე მხრივ მათი მხარდაჭერაც. იმიტომ რომ სხვადასხვაშორის აკაცრავად ამ ფესტივალებმა, აი როცა პროცესს ვადევნებდით თვალს, მისა საშუალება ძალიან ბევრ ადამიანს აი ამ გამოწვევას შეხვედრო და გაცილებით უფრო წელგამართული, იმიტომ რომ პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო რომ ფესტივალების პროექტები საერთოდ დაფინანსდებოდა ბოლო წამამდეც კი ზოგჯერ იყო ესეთი გაურკვევლობა პანდემიის გამო, მაგრამ აი ისეთი გამოწვევების წინაშე დადგა ყველა მონაწილე ამ ფესტივალების პროექტისა, რომ მოერგო იმ შესაძლებლობებს, რის გაკეთებაც შეიძლებოდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ამიტომ აღნიშნა, რომ ყველა ადამიანის მაქსიმალური მობილიზება იყო საჭირო, თუმცა აღსანიშნავია, რომ მანამდე ჩატარებულმა სამუშაოებმა მოგცა ჩვენ ამ ფესტივალების წარდგენის შესაძლებლობა, ძალიან მრავალფეროვანი პროექტები, 25-ზე მეტი თავისუფალი პროექტი, ახალი ინიციატივა, ახალი შემოქმედებითი საინტერესო პროექტები განხორციელდა, ფესტივალები როგორც უკვე აღნიშნე და რაც მთავარია, ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ სექტორალურად იყო წარმოდგენილი ყველა ასაკობრივი ჯგუფი, იყო წარმოდგენილი ყველა მიმართულება სახელმწიფო სფეროში, რაც რეგიონში არის აქტუალური, რაც რეგიონში არის ასე ვთქვათ ჩვენთვის ტრადიციული თუ ახალი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის თაობათა ჩართულობით ერთობლივი პროექტების განხორციელება. ალბათ შევჩერდები რამოდენიმე ახალ პროექტზე თქვენის ნებართვით, ეს ფესტივალების სახით, რომელიც იყო სტუდენტების ჩართულობით, ფესტივალი ლემონი, ასევე მოსწავლეების ჩართულობით ის პროექტი, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო სკოლებში კულტურის სფეროს კიდევ უფრო მეტად გააქტიურებისთვის და ვფიქრობ, რომ ამ პროექტებს ექნება ძალიან დიდი მომავალი. მნიშვნელოვანი იყო ასევე ფესტივალი და არ მინდა გამომჩეს საოჯახო ანსამბლების, რომელიც ისევ პანდემიამ მოიტანა, ანუ მაშინ, როდესაც ლოკდაუნის პირობებში
ოჯახებში ჩაიკეტა კულტურა. ჩვენ ვთქვით, რომ მოდით ეს ოჯახებში დანახული სოციალური ქსელები დანახული გამოიტანოს სფეროა, იმიტომ რომ სწორედ ამ მიმართულებით მუშაობა გვაძლევს მერე აი ახალი ანსამბლების დაბადების შესაძლებლობას და უამრავი საინტერესო წამოწყება შეიძლება წამოვიდეს საოჯახო ფესტივალებიდან. ძალიან საინტერესო იყო ჩართულობა პირველივე ეტაპზე ოჯახების მხრიდან და ინტერესი, რომელიც იქნა გამოთქმული და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ამ ფესტივალების ხარდაჭერა ჩვენ გავაგზავნებთ აუცილებლად მიმდინარე წელსაც. მნიშვნელოვანი იყო უმაღლესი, ესე ვთქვათ, დონის ფესტივალების ჩატარებაც, რომელიც გულისხმობს საოპერო მიმართულებას, გულისხმობს სხვადასხვა კინოფესტივალების გამართვას და ასევე ცალსახად განსაკუთრებული ხაზგასმა მინდა დავიჭირო იმ მიმართულებით, რომ ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის სახელოვნებო სკოლების, უნივერსიტეტის და უკვე პროფესიონალად შემდგარი მუსიკოსების, შემსრულებლების ერთობლივი პროექტები. აქ უკვე ხდება გამოცდილების გაზიარება, ხდება უფრო მეტი უნარების შეძენა და ამ მიმართულებით ჩვენ კოლაბორაციას გავაგრძელებთ წელსაც. ძალიან მნიშვნელოვანია, სხვათაშორის ფესტივალებიდან გამომდინარე ერთი კითხვა მინდა დავსვა, რაც ძალიან აქტუალურია ჩვენთან დღეს ბათუმში უკვე წლებია პრაქტიკულად, როცა კინოფესტივალებზე ვსაუბრობ. ყველა კინოფესტივალის მონაწილე, რომელიც ამ გადაცემაში მოდის და სხვა გადაცემაშიც ბუნებრივია ნებისმიერ შემთხვევაში საუბრისას, აღნიშნავს, რომ ბათუმს ჰაერივით ჭირდება კინოთეატრი. არის თუ არა ამ მიმართულებით მუშაობის დაწყება შესაძლებელი და თუ არის საშუალება, რომ მოახლოეს ხანებში ესაკითხი დადგეს დღეს წესრიგში? ამ ეტაპზე კინოთეატრის, თქვა, დამატებით კინოთეატრის სივრცეზე აქტუალობაზე საუბრისგან ალბათ თავ შევიკავებ იმიქიდან გამომდინარე, რომ ის სივრცე, რაც იყო დატვირთული და ასე ვთქვათ, მეტი მაყურებლის მოთხოვნა იმ სივრცესთან დაკავშირებით სიმართლე გითხრათ არ მსმენია, თუმცა თუ იქნება ამის საჭიროება, ბუნებრივია ამ საკითხს განვიხილავთ. მე პირიქით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ შევეცადეთ, რომ სხვადასხვა სივრცეში შეგვეტანა კინოში. უფრო მეტად ყოფილიყო ხელოვნების უნივერსიტეტი ჩართული, მუსიკალური ცენტრის სივრცე გამოყენებული, ანუ პირიქით მოხდარიყო გრადაცია, მოხდარიყო უფრო მეტად განფენა, იმიტომ რომ სხვადასხვა ინტერესის მქონე საზოგადოებას შეძლოს უფრო მეტად შეხება ამ ფესტივალებთან და ჩართულობა. ეს შემთხვევაში, თუმცა ბიაფის შემთხვევაში ეს პრობლემა უკვე ძალიან სერიოზულად დგას. ბიაფის შემთხვევაში ღია სივრცეების ათვისება ხდება, მოგეხსენებათ, იქიდან გამომდინარე, რომ პანდემიის დროს ეს უფრო უსაფრთხოდ განიხილება, თუმცა თუ ჩვენ დაუბრუნდებით დახურულ სივრცეებში და იქნება ამის საჭიროება, ბუნებრივია მათთან ერთად და კინოსფეროში დაკავებულ ადამიანებთან ერთად ამ საკითხს განვიხილოთ. გმადლობთ. და არ შეიძლება თავისუფალ პროექტებს არ შევეხოთ, ეს არის მეტნაკლებად ისაუბრეთ თქვენს ამის შესახებ. ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი თავისი სახელწოდებიდან გამომდინარე და იძლევა გარანტიას, ესე ვთქვათ, მომავალი განსაზღვროს ძალიან ბევრმა შემოქმედმა. მომავლის განსაზღვრაში გულისხმობ იმას, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შეიტანოს და განახორციელოს თავისი იდეა. რამდენად ბევრი იყო სიახლე წელს თავისუფალ პროექტებში? თავისუფალ პროექტები იყო ძალიან მრავალფეროვანი, იყო წარმოდგენილი სხვადასხვა მიმართულება, იყო წერლობა, იყო კინო მიმართულება, იყო სათეატრო მიმართულება, რაც თავარია, იყო ძალიან ბევრი ინკლუზიური ინტეგრირებული პროექტი, რაც ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ხარს უჭერთ ინტეგრირებული პროექტების განხორციელებას და მნიშვნელოვანი არის, რომ ამ პროექტების შედეგად ხდება უკვე რაფინირება და ნიჭიერი ახალგაზრდების აღმოჩენა, ხდება უკვე თვითონ პროექტის შეფასების დროს, როგორც პროექტის ავტორები, ისევ ჩვენ შედეგებიდან გამომდინარე ხედავთ, სად უფრო მეტად უნდა იქნას ყურადღება მიმართული და ბუნებრივია ეს პროცესი აჯანსაღებს ორივე მხარეს, ანუ როგორც თავისუფალ შემოქმედებს, ასევე ბუნებრივია სამინისტროს ხედვას იმასთან დაკავშირებით, რომ სად შეიძლება უფრო მეტად იქნას მომავალში ყურადღება გამახვილებული. პროექტები, მე მინდა მადლობა გადაუხადო მთავრობას და ფინანსთა სამინისტროს იმისთვის, რომ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ 2021-ში განსაკუთრებული მხარდაჭერა გამოგვეცხადებია თავისუფალი პროექტებისთვის და ყველა პროექტი, რომელიც იქნა სამინისტროში წარმოდგენილი, დაფინანსდა, ესე ვთქვათ, კონკურსის ექსკლუზიური მომენტი, ძალიან მნიშვნელოვანი გამორჩეული და რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი ამბობ პანდემიის ამ მიმართულებით მინდოდა კითხვის დასმა და მეც გამახსენდა, რომ ყველა პროექტი დაფინანსდა, მაგრამ წელიწადში ორჯერ არის ხოლმე თავისუფალი პროექტების კონკურსი
ტარდება წელიწადში ორჯერ. იცით რა მაინტერესებს, როცა წლები გადის და ამ ყველაფერს აფასებთ, როგორ ფიქრობთ, იქიდან გამომდინარე დავუშვათ, ვერ გავიდა რომელიმე პროექტი და ასე ხდება, რა საკვირველია, რამდენიმე პროექტი ვერ გადის. აი ახალი თავიდან შემოაქვს თუ არა ამ ადამიანებს უკვე გასწორებული შენიშვნების გათვალისწინების შესაბამისად და რამდენად იცვლებიან ეს ადამიანები ამ მენეჯერულ პროცესებში? აი ძალიან კარგი კითხვა, ზუსტად ეს ვიგულისხმე, როდესაც აღვნიშნე, რომ ყველა მხარისთვის სასარგებლო პროცესია, იმიტომ რომ ხდება გადააზრება იმ კრიტერიუმების, რაც მნიშვნელოვანი იყო ამა თუ იმ პროექტის შერჩევის დროს. მოგეხსენებათ, კომისია დაკომპლექტებული არის შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე ადამიანებით და აქედან გამომდინარე ხდება ამ პროექტების შერჩევა და რაც თავარია თითოეულ პროექტთან მიმართებაში ხდება გარკვეული კომენტარის გაკეთება, კონკრეტულად რას შეიცავდა, რა ტიპის ხარვეს, რისი გაუმჯობესება, რისი მოლოდინი ჰქონდა და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ხდება სახეცვლილება, ხდება პროექტების, მე მახსოვს არაერთი პროექტი, რომელიც მახსენდება, რომელიც ნამდვილად შემდეგ უკვე სახეცვლილი შემოვიდა და მოიპოვა დაფინანსება. მადლობთ. და რაც შეეხება უკვე 2022 წელს, მალე თებერვალი დადგება და თებერვლიდან პრაქტიკულად დაიწყება ახალი პროექტების, ახალი კონკურსების შემოთავაზება. რას აპირებს სამინისტრო? მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ამ წელს ვიწყებთ ისევე როგორც 2021-ში, განსაკუთრებით სახელმწიფო სფეროს თანამშრომლების დასაქმებული პირების ხარდაჭერით და ისე ხვდებით გაზრდილი ბიუჯეტით, როგორც სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილში, ისე თვითონ კულტურის სფეროს დაფინანსების ნაწილში გაზრდილია ბიუჯეტი ყველა კულტურის დაწესებულებასთან მიმართებაში, რომელიც სამინისტროს სისტემაში შემოდის და ასევე გაზრდილი არის ის პროგრამების ბიუჯეტი, რომლის განხორციელებასაც წელს ვგეგმავთ. გაქვს გარკვეული სიახლეები მიდგომებთან დაკავშირებით, როდის გამოაცხადოთ კონკურსები, ბიუჯეტის სოდენობის გაზრდას ფიქრობთ ცალკეულ პროექტებთან მიმართებაში, იქიდან გამომდინარე, რომ გვაქვს მოლოდინი, რომ უკვე როგორც აღნიშნე ზაფხულში და შემდგომში ცოტა უკეთესი სიტუაცია გვექნება ეპიდვითარების თვალსაზრისით, აქედან გამომდინარე საერთაშორისო კომპონენტის გაძლიერება იქნება შესაძლებელი და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ 21-ან შედარებით გავზარდოთ ფესტივალების დაფინანსების ბიუჯეტი და მნიშვნელოვანი არის ასევე, რომ ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ იმ პროექტების მხარდაჭერას, რომელიც გულისხმობს ინტეგრირებული პროექტებს, ინკლუზიურ პროექტების ხელშეწყობას და ასევე ხელოვანი ქალების მხარდაჭერას. მოგეხსენებათ, 2021 წელს ჩვენ რეწვის ოსტატი ქალების თაობაზე მოვამზადეთ ძალიან საინტერესო ვიდეოკლიპები, რომელმაც ძალიან ბევრი მნახველი, მაყურებელი მოიპოვა და ვფიქრობ ამ მიმართულებით ხარდაჭერაც ასევე გაგრძელდება. აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს მუზეუმებთან მიმართებაში. 2021-ში ჩვენ ახალი სამუზეუმო სივრცეები შევქმნით და შევთავაზეთ უკვე ჩვენს ქალაქს და ქალაქის სტუმრებს და ეს ხაზი ისევ გაგრძელდება. ორი მუზეუმი უკვე გვინდა, რომ წელსვე მოხდეს მათი ექსპლუატაციის შეყვანა. ახალ მუზეუმებზე ვსაუბრობ. რომელი მუზეუმებია? ერთი არის ზაზახალოშის ასე კინო სივრცის დამატებით შექმნა სოფელ გეგელიძეებში, რომელიც კულტურულ საგანმანათლებლო სივრცეს დაიჭერს და ამავდროულად ექნება სამუზეუმო დატვირთვაც და მეორე ეს არის ძველ ბათუმში სულკუშხეთის კინომუზეუმი, რომლის სამუშაოებზე ტენდერს უკვე უახლოეს პერიოდში გამოვაცხადებთ. აქვე უნდა ითქვას, რომ ჩვენ გვინდა უფრო მეტი სიახლე შევთავაზოთ სახელოვნებო სფეროს და საგანმანათლებლოს დაახლოების მიმართულებით და ის სიახლე, რომელიც ახლა უკვე ინიცირებული არის საქართველოს პარლამენტში და სადაც საუბრობთ, რომ უკვე პროფესიული სახელოვნებო განათლების მქონე პირებსაც ექნებათ შესაძლებლობა დამატებით საგანმანათლებლო პროგრამის გავლის შემდეგ შევიდნენ სახელმწიფო სკოლების პედაგოგებად სკოლებში, ამ მიმართულებით სამუშაოები იქნება. საუბარია საჯარო სკოლებში. საჯარო სკოლებში, ზოგადად საგანმანათლებლო სკოლებში, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ჩვენთვის საინტერესო არის, რომ არამარტო სახელმწიფო სკოლების ხარდაჭერა მოხდეს, არამედ მოხდეს ხელოვნების და კულტურის მიმართულების გაძლიერება ზოგადად საგანმანათლებლო სკოლებში. იმისთვის, რომ ესეთი აქტუალური საკითხი და მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ ერთ-ერთი ეთერში თქვენთან შარშან მქონდა საუბარი იმის თაობაზე, რომ უნდა მოვიზიდოთ მაყურებელი და ნამდვილად ულად მაყურებლების მოზიდვის კუთხით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გადავდგეთ არაერთი ნაბიჯი და შესაბამის მაყურებლის მოზიდვის კუთხით იყო ძალიან მნიშვნელოვანი ეს ფესტივალი, რომელიც ვახსენეთ, ავტოგრაფი, იმიტომ რომ პრაქტიკულად შეიძინა თეატრმა მაყურებელი უკაცრავად. არა, ზუსტი შენიშნა ავტოგრაფის მიმართ ჩვენი მთავარი ინტერესი ზუსტად არის ის, რომ
გავზარდოთ ახალი თაობა. Გავზარდოთ თაობა, რომელიცაც განსაკუთრებით შეუყვარდება დრამატურგია, განსაკუთრებით შეუყვარდება თეატრალური ხელოვნება, გავზარდოთ მაყურებელი და რაც თავარია, ეს არის შესაძლებობა ახალგაზრდა რეჟისორებისთვის თვითონაც ამ ბავშვებთან მუშაობით მიიღონ გამოცდილება, იპოვონ საკუთარი ასე ვთქვათ ხედვები. ამ ეს არის ჯაჭვი, რომელიც საბოლოო ჯამში მთლიანად ჩვენს რეგიონში ხელოვნებას გახდის უფრო ფართოდ ხელმისაწვდომს და ბუნებრივია გაიზრდება როგორც მაყურებელი, ასევე მომავალი ხელოვანების დაინტერესებასაც უფრო მეტად გამოვიწოთ. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ გვექნება ბათუმის მერიასთან თანამშრომლობით უკვე ზაფხულისთვის ფიქრობთ, რომ გვექნება მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე სრულად რეაბილიტირებული, რომელიც მოგეხსენება წლების განმავლობაში იქ სამუშაოები არ იყო ჩატარებული და ეს არის დაწესებულება, რომელიც ბათუმელების ახალგაზრდების არაერთ თაობას ასე ვთქვათ კულტურულ ცხოვრებას ჩაუყარა საფუძველი ამ კედლებში და აქედან გამომდინარე ამ სივრცის მიმართ განსაკუთრებული მოლოდინი გვაქვს და ახალ პროექტებს შევთავაზებთ აქაც და ასევე ცალსახად მნიშვნელოვანი არის ხელოვნების უნივერსიტეტის მხარდაჭერა იმ პროგრამების შეთავაზებით, რომლებიც შემდგომში უკვე სტუდენტებს, კურსდამთავრებულებს შეძლებს მისცემს შესაძლებლობას, რომ რეალიზაცია მოახდინონ ჩვენ სფეროში. და არ შეიძლება, მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის, და არ შეიძლება არ ვახსენოთ რამდენიმე დღეში 14 იანვარია ქართული თეატრის დღე. ეს დღე აღინიშნება მარიონეტული სივრცის გახსნით. გვექნება აი შემდეგ ერთად შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი ამ ფაქტთან დაკავშირებით და კიდე საკითხი, რომელიც ასევე უკავშირდება თეატრებს, ეს გახლავთ სამხატვრო ხელმძღვანელების არჩევის კონკურსის გამოცხადების პერიოდი, როგორ მიდის მუშაობა ამ მიმართულებით, ორი მიმართულებით. კი ბატონო, პირველ რიგში უნდა თქვა, რომ თოჯინების თეატრი განახლებული სივრცით შეხვდა უკვე ტრადიციულ საახალწლო ღონისძიებებს და ჩვენი ქალაქის და მთლიანად რეგიონის ბავშვები ნამდვილად გაახარა იქ გამართულმა წარმოდგენებმა. ასევე გარკვეულ სიახლე იქნება მარიონეტული თეატრის სახით, რომელსაც დიდი მოლოდინებით ველოდებით ჩვენც და 14-ში გვექნება ალბათ შესაძლებობა, რომ ერთად მოვინახულოთ, გავეცნოთ და მინდა წარმატება უსურვო, ეს იქნება ახალი სიტყვა ნამდვილად ჩვენ რეგიონში. დიდი ინტერესით ველოდები. კი, მეც ასევე, იმიტომ რომ ეს სეგმენტი, რომელიც აი ეს ასაკობრივი ჯგუფი, რომელიც აქ უნდა დაინტერესდეს, ეს არის ეს მოზარდების თაობა და მნიშვნელოვანია ეს მათი თეატრში ბუნებრივია მათთვის საინტერესო პრემიერების და სპექტაკლების ჩვენება, შეთავაზება. რაც შეეხება სამხატვრო ხელმძღვანელებს, ამასთან დაკავშირებით მოგეხსენებათ წლის ბოლოსთვის იყო დაგეგმილი, ჩვენ ამ ეტაპზე მივიღეთ გადაწყვეტილება და რამდენიმე თვით გაუგზავნეთ მოქმედ სამხატვრო ხელმძღვანელებს უფლებამოსილების ვადა და უკვე ვფიქრობთ, რომ იანვრის ბოლოს, თებერვლის დასაწყისში გამოვაცხადებთ კონკურსებს ახალი ამ იგივე სამხატვრო ხელმძღვანელების შესარჩევად, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ხედვები უნდა იყოს ახალი. ახლა მიმდინარეობს საბჭოს დაკომპლექტება, საბჭოს დაკომპლექტების შემდეგ უკვე ერთიანად ჩამოყალიბდებით იმ კრიტერიუმებზე, თუ რა კრიტერიუმებით მოხდება შეფასება. და არ შეიძლება არ ვიკითხო ბათუმის თეატრალური ფესტივალის შესახებ, რომელიც ჩატარდა, გამოანათა ერთხელ და მერე უკვე ამ მდგომარეობამ რაც შეიქმნა არა მარტო ჩვენთან ზოგადად მსოფლიოში, ბევრი პრობლემა წარმოქმნა. განახდება თუ არა და თუ მოხერხდება ამ ფესტივალის შენარჩუნება? ძალიან საინტერესო ფესტივალი გამართა, ძალიან მნიშვნელოვანი თეატრების, საერთაშორისო აღიარებული თეატრების მონაწილეობით, მაგრამ ეს ის ფესტივალია, რომლის მთავარი არსიც და ფასიც ზუსტად გამარიობს საერთაშორისო პროექტების, საერთაშორისო თეატრალების სპექტაკლების დასების მონაწილეობაში და ბუნებრივია ამ ვითარებაში, პანდემიურ სიტუაციაში შეუძლებელი იყო ამ პროექტის განხორციელებაზე საუბარი. ამ ეტაპზე არ არის ბიუჯეტში გათვალისწინებული, თუმცა თუ ვითარება იქნება უკეთესი, ბუნებრივია მსგავსი პროექტები ჩვენს ქალაქს, რომელსაც სულ ახლახანს კიდევ მიენიჭა UNESCO-ს ასე ვთქვათ მუსიკის ქალაქის სტატუსი და ესეც კიდევ დამატებით შესაძლებლობებს გვაძლევს საერთაშორისო ასპარეზზე. აქედან გამომდინარე ალბათ ცალკე მერე დაანდულად ახალი სიტყვა იქნება და აქედან ამიმართულებთ ჩვენ გეგმავთ ძალიან სერიოზულ პროექტს უკვე ზაფხულისთვის, რომელზეც ალბათ ცალკე გვექნება შესაძლებლობა რომ ვისაუბროთ. რაც შეეხება ფესტივალებს, თეატრალურ ფესტივალს,
ფიქრობს, რომ ნამდვილად იტყვის თავის სიტყვას კიდევ ერთხელ სამომავლოდ, თუმცა ამ ეტაპზე წელს ამ სიტუაციაში არ გვაქვს ათვალისწინებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და ამომწურავად შევძელით, მე ვფიქრობ, საუბარი იმაზე, რაც იყო და რაც იქნება. ალბათ დრო და დრო კიდე განვაახლებთ ინფორმაციას და გვექნება წვდომა ამ საკითხებთან დაკავშირებით. დიდ მადლობას გიხდით მომზადებისთვის და ახლა ჩვენ შევძლებთ ერთად ვუყუროთ სიუჟეტს, რომელიც მომზადა ანა ვაშაყმაძე, მაყურებელს შევახსენებთ ჩვენ საუბრობდით აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრთან, ქალბატონ მაია ხაჯიშვილთან. ახლა კი შემოგთავაზებთ ანა ვაშაყმაძის სიუჟეტს თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრიდან, სადაც სულ მალე გაიხსნება მარიონეტული სივრცე. ფიქრობ, ეს ნაწარმოები იცის ყველამ, ცნობილი ეგზიუპერის პატარა ფლისწული. თოჯინასთან თავიდანვე პირველი დღიდა რო დავიწყეთ მუშაობა, ისეთი მუშაობის პროცესია, რომ ყოველდღიურად შეხებაში ხარ თოჯინასთან, ყოველ დღე რაღაც ახალ ინფორმაციას გაძლევს, ახალ მოქმედებებს, მოძრაობებს, რა ვიცი, უფრო და უფრო მდიდრდება მასთან ურთიერთობა. და მე ეჩვევი კიდეც და უფრო და უფრო მეც სთხოვ, მეც აძლევ, მეტი გინდა და რამ ძიებაში ვართ, მოკლედ და ვფიქრობ ფინიშში გასული ვართ. ჯერი ძეწება და მერე კეთდება ყალიბი. რო ვაკეთებ უკვე ხედავ როგორი უნდა გამოვიდეს. აი პრინცის შემთხვევაში უკვე ვიცოდი როგორი ბიჭი იქნებოდა. სახელოსნოდან რო გაიყვანეს, ماشي ვამბობდი რომ აი სკოლაში წავიდნენ მეთქი. იმიტომ რომ აი პირველად იწყებდნენ აი ნაბიჯის გადადგმას. აი მაშინ იწყებდნენ ცხოვრებას. შორიდან გულშემატკივრობ. ძალიან. თან ვიცი რომ ძალიან მაგარ მსახიობებთან ერთად მუშაობ. ჩემ პერსონაჟი არის ფრინავი, რომელიც ყვება ამ ამბავს სხაპარებით. უყურებ თოჯინას, აკვირდები მის პლასტიკას, რა შეიძლება რომ თოჯინამ გააკეთოს და ამ ხასიათიდან გამოდიხარ მე. ქმნი ამას. ამ ხასიათს მე თოჯინასთან ერთად ქმნი. ის ყველაფერი რაც შენში მსახიობში დუხს, რაც გაწუხებს, რაც გინდა რომ თქვეს, ყველაფერი უნდა გადაიტანო თოჯინაში. და ვფიქრობ, ერთი ლამაზი სპექტაკლი შეემატება ჩვენ თეატრის რეპერტუარს. ამ სპექტაკლში მე მიჭირავს თოჯინა გველ. მეორე თოჯინაც არის ლოთი. როდესაც გახარ სცენაზე და ცოცხლად თამაშობ, ეს არის უშუალო კონტაქტი მაყურებელთან. როდესაც შენ გიჭირავს თოჯინა ხელში, აქ ცოტა ტრანსფორმირება ხდება. ანუ შენ გადასცემ თოჯინას, თოჯინა გადასცემს მაყურებელს. ანუ შეხედეთ ჩემი თოჯინა როგორი კვინება, როგორ სვამს, როგორ ტირის. აი ეს არის. თოჯინას როცა ხელში გაიკავე, თუ ემოცია არ წამოვა და თუ არ გაითავისე, ისე არაფერი არ გამოვა. ძალიან მიყვარს ეს პიესა და მოთხრობა ექსპერტის და ყოველთვის ბავშვობიდან ვოცნებობდი მელას. და მოხდა სასწავლე და განაწილებაში მოხდი მელიას როლს. ხა ვიცით რომ მტაცებელია და ცოტა სხვანაირად უყურებთ, მაგრამ ჩემთვის არ არის მტაცებელი, ეს არის მეგობრობის ყველაზე დიდი სიმბოლო. და ძალიან მიყვარს ის სიტყვები, რომელსაც ამბობს ის, ამთავრებს აი ესე. დასანახს მხოლოდ გულით, დაინახა მთავარი თვალისთვის უხილავია. ძალიან დიდი ხანი ვმუშაობდით ამ სპექტაკლზე, ხელი შეგვიშალა პანდემიამ, შექმნა სიტუაცია. ამიტომ თითქმის 2 წელზე გაიწელა ამ სპექტაკლის დადგმის პროცესი. როგორც ასეთი ბათუმში მარიონეტების თეატრი არ ყოფილა. ახლაც არ ვიტყოდი რომ მარიონეტების თეატრი არის, უბრალოდ ეს არის მარიონეტული სივრცე. ჩვენს თეატრში აღნიშნული სივრცე 14 იანვარს გაიხსნება, ალბათ სიმბოლურია, აქედან დაიწყებს ბათუმში მარიონეტული სივრცე ფუნქციონირებას, პირველი სეზონი იქნება. ველოდებით მაყურებელს და იმედი გვაქვს რომ გაამართლებს ჩვენი ექსპერიმენტი. აი ჩემსა და თოჯინებს შორის არის რაღაც უხილავი ძაფები. როგორც კი თოჯინას მოვკიდებ ხელს, ეგრევე რეალურად შევდივარ იქ, სადაც უნდა ვიყო. თოჯინიდან გამომდინარე უნდა უთხრა მაყურებელს, რისი თქმაც გინდა. ამოდესაც როლში ხარ, ხარის ლოთი და ხარის გველი, გინდა თუ არ გინდა და იკბინები და კლავ. თოჯინა უნდა ამეთყველდეს. ის რო იყოს გასაგებია, საინტერესო, რომ მაყურებელმა თვალი არ მოადუმოს. დიდი მადლობა ანა ვაშაყმაძე საინტერესო სიუჟეტისთვის და ვაგრძელებთ რუბრიკას ქართველები უცხოეთში.
ძალიან ბევრი ქართველი უკვე დიდი ხანია უცხოეთში მოღვაწეობს და იქ ახერხებს თავისი შემოქმედებითი შესაძლებლობების რეალიზებას. გიორგი კაჩინსკი ის ადამიანი გახლავთ, რომელიც უკვე რამდენჯერმე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, როგორც სტუდიაში, ასევე ჩართვით. ის რამდენიმე წელია ვენაში ცხოვრობს და ძალიან საინტერესო მუსიკალურ მოღვაწეობას ეწევა. ის გახლავთ პიანისტი, კომპოზიტორი. გიორგი ახლა ჩვენთან არის ხაზზე. გიორგი, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, ბატონო ხახუნა. გიოცავთ ახალ წელს და ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და იმას ამები ჩემთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ აი ჩვენს პირად საუბარში აღნიშნეთ, რომ წელს შედარებით უფრო აქტიური მუსიკალური ცხოვრება ჰქონდათ. აი რაში გამოიხატებოდა ეს, როგორ შეძელით აქტიურობა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული სიტუაციაა მსოფლიოში და ბუნებრივი ავსტრიაშიც? რა თქმა უნდა, ეს ყველას ასე ვთქვათ, გლობალური პრობლემაა და არ არის ეს მხოლოდ ჩემი პრობლემა. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ აი წელს უკეთესი სიტუაცია არის ამხრივ. მაგრამ ზოგადად რაღაც მე ესე ვამბობ ხოლმე, რომ დედამიწამ რაღაც დაკარგა ეს მისი რაღაც მყარი შინაგანი კომპასი, თითქოსაც მოძრაობდა, რომლითაც ბრუნავდა და რაღაც გარკვეული დროით თვითონ შეჩერდა ყველაფერი. და რეალურად შეუძლებელია რამის განსაზღვრა წინასწარ მის დაგეგმვით, მაგრამ ნამდვილად, როგორც თქვენ თქვით, 2021 წელი უკეთესი იყო და იმედი 2022 წელი უფრო უკეთესი იქნება ვიდრე გამვილი წელი. რაში გამოიხატება და აღდგა საკონცერტო ცხოვრება, ანუ მეტნაკლებად არ არის ნებათ დარბაზის შევსება, აუდიტორიის სრულდასწრება, მაგრამ რაღაც გარკვეული ნაწილი ნახევარი მაინც არის დარჩებული შესაბამისად. ანუ ვინც არის აცრილი, ასე ვთქვათ, იმათ აქვს საშუალება და უფლება, რომ დაესწრონ კონცერტებს. შესაბამისად რაღაც დონეზე აღდგა ვინც საკონცერტო ცხოვრება, რაც ჩვენთვის ხელოვანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც მე ვიცი, გაქვთ ურთიერთობა ვენაში მოღვაწე ქართველ და არამხოლოდ ქართველ მუსიკოსებთან. როგორ ახერხებთ ამ კოლაბორაციას, მით უმეტეს ესეთ სიტუაციაში და რამდენად გადავიდა თქვენი საკონცერტო ცხოვრება სოლო შესრულებიდან და უშუალოდ ანსამბლურ შესრულებაზე? აი ეს ძალიან ჩემი თვარი, იმიტომ რომ ჩვენ ის მოღვაწე ქართველი მუსიკოსები ვიცავთ ვენაში, ძალიან დავმეგობრდით და შესაბამისად მიიღო ის რაღაც ეტაპი, სადაც ყველა ჩვენთვის თავით როგორც სოლისტები გამოვიდოდით, მოღვაწეობდით, მაგრამ შემდეგ ჩამოყალიბდა დუეტები, ტრიოები, მაგალითად ძალიან ხშირად მიწევს ხოლმე გამოსვლა არჩეულები სოპრანოს და რუსთან ბარბაკაძესთან ერთად. ასევე მქონდა მე ძალიან დიდი ბედნიერება ვენის სახელმწიფო ფილარმონიაში ჩამეყარებინა ჩემი საავტორო კონცერტი, სადაც უკრავდნენ არჩეულებრივი მუსიკოსები, ჩემი კოლეგები, ეთევან სეფაშვილი პიანისტი, ჩემო ხარშილაძე, მადინა კარბელი და აი ეს საინტერესო ურთიერთობა გვაქვს, თანამშრომლობა როგორც კოლეგებს. თქვენი საკომპოზიციო საქმიანობა როგორ ვითარდება, რა ხდება, რა არის ახალი ამ მიმართულებით? თქვენ როგორც უკვე იცით, ჩვენგან მიჩეული აუდიტორია ძალიან დიადგილი უკავია ჩემ შემოქმედებაში ვოკალური მუსიკას და ეს დღემდე აქტუალური რჩება. დიახ. უკვე 4 ვოკალური ციკლი მაქვს დაწერილი. პროსტორად რომ ვთქვა, ტრიო, ერთი მაქვს ვოკალური ტრიო ფლეიტასთან ერთად, ფორტეპიანო, ფლეიტა და სოპრანო და დანარჩენი 3 მაქვს დაწერილი ფორტეპიანო, ვიოლინო და სოპრანო. ასე რომ ახლაც ახალ ნაწარმოებებზე ვმუშაობ და იქნება მალე შეკრება პრემიერა. გიორგი, ტექსტი ქართული თუ უცხოური? მაქვს დაწერილი პოლონურად, გერმანულად, ჰაინის ლექსებზე, მაქვს პუშკინის ლექსებზე და აი ახლა იწერება ქართულად. ძალიან საინტერესო. კარგი. და როდი შედგება პრემიერა, ჯერ არ ვიცით, ხო? მე ვფიქრობ, რომ გაზაფხულზე უკვე შედგება ამ პრემიერა, ამ ქართული ციკლის. ვენაში, ხო?
მიწეული ვარ მე ახლა გაზაფხულზე ვარ მიწეული პოლონეთის რამდენიმე ქალაქში მათ შორის ვარშავაში და კრაკოვში საავტორო კონცერტი თამაშეს ხო მე ნაწარმოებები შესაბამისად პოლონური ციკლი უნდა დაუკრა ადამიანის ლექსებზე იმედია მისი უდიდებულესობა კორონა დაკვაცდეს რომ ჩვენი გეგმები განხორციელდეს იმედია, იმიტომ რომ ძალიან გართულდა სიტუაცია წლის დასაწყისში, თუმცა ალბათ ჩვენზეც არის ბევრი რამ დამოკიდებული და ღმერთმა უქნას რომ შეუქცევადი პროცესი დაიწყოს. გიორგი, ზოგადად რა ხდება ვენის საკონცერტო ცხოვრებაში, ვენის საოპერო თეატრი როგორ მუშაობს, ფილარმონია როგორ მუშაობს? მინდა გითხრათ, სხვათაშორის თქვენ სწორად ჩვენზე ადამიანები ჩვენ ამიტომ ძალიან მაღალია შესაბამისად ძალიან დიდი პროცენტი მოსახლეობის არის უკვე აწვილი დაზღვრული შესაბამისად ვერ ვიტყოდი რომ არ ტარდება ოპერაში ტარდება სპექტაკლები მაგალითად იგივე მუსიკფერანში ვენის ფილარმონია რა თქმა უნდა მხოლოდ რაღაც გარკვეული რეგულაციების დაცვით ბუნებრივია და არ შეიძლება არ კითხოთ საქართველოს ხო არ გეგმავთ უახლოეს მომავალში რაიმე აქტივობას ძალიან დიდი სიამოვნებით მინდა სპეციალის საქართველოსში ჩამოვიტანო ჩემი ქართული ციკლი მაგრამ მინდა ასე აღვნიშნო რომ ყველი იქნება ბათუმი რა თქმა უნდა სადაც ჩამოვა და ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ძალიან საინტერესო. ჩვენთვის მე მინდა წარმატებები გისურვოთ და სულ მალე ბათუმში შევძლოთ თქვენ ნაწარმოების პრემიერის მოსმენა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი გახდათ გიორგი კაჩინსკი, რომელიც ვენიდან გვერთვებოდა. მინდა ვუსურვო მას წარმატებები ჩვენი მაყურებლის სახელით. ნახვამდის გიორგი. დაგაბრუნდებით, დიდი მადლობა. ასეთი იყო დღევანდელი არტ ექსპერტი, როგორც ნახეთ, ჩვენ საუბრობდით იმ საინტერესო პროექტების შესახებ, რომლებიც განხორციელდა აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით. ვისაუბრეთ აგრეთვე მარიონეტების სივრცის შექმნის შესახებ, თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრში 14 იანვარს უკვე პრემიერა იქნება და ბათუმელ მაყურებელს ძალიან შეზღუდული რაოდენობით COVID რეგულაციებიდან გამომდინარე ექნება შესაძლებლობა ნახოს ახალი სპექტაკლი. ასევე ვისაუბრეთ ვენაში მოღვაწე ქართველ პიანისტთან და კომპოზიტორთან ორთან გიორგი კაჩინსკისთან ერთად და კიდევ ერთხელ გავიხსენეთ ბატონი ნოდარ მამისაშვილი, რომელმაც გუშინ დატოვა ეს ქვეყანა. ასეთი იყო არტ ექსპერტი, მე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე საუკეთესო სურვილებით.